Электроэнергиис გადასახადის დაგვიანების შემთხვევაში აბონენტს სადეპოზიტო გადასახადი დაეკისრება. Ესე შემთხვევაში მოხდება თუ აბონენტი ერთი კალენდარული წლის განმავლობაში დენის გადასახადის გრაფიკს სამჯერ დაარღვევს. Როგორც თელაში განაცხადეს, ეს არის სემეკის დადგენილება, რომელიც ახლახან ამოქმედდა. Კომპანიის განმარტებით სადეპოზიტო თანხის მოცულობა ერთი თვის აბონენტო გადასახადის ოდენობის იქნება. მათივე ცნობით თანხა აბონენტის დეპოზიტზე დაჯდება და მისი გამოყენება მოქალაქეს ერთი წლის განმავლობაში შეეძლება.